ეთერში კურიერი 12 საათზე ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გავაცხოთ. დაბა მამუკა ხაზარაძის ანაკლის განვითარების კონსორციუმთან სახელმწიფოს გამარჯვები დასრულდა. ფრანგული არბიტრაჟის გადაწყვეტილების შესახებ იუსტიციის მინისტრმა ბრიფინგზე ისაუბრა. რატი ბრეგაძის განცხადებით არბიტრაჟმა დაადასტურა, რომ საქართველოს მთავრობამ ხაზარაძე ჯაფარაძის კონსორციუმთან საინვესტიციო ხელშეკრულება კანონიერად შეწყვიტა. არბიტრაჟმა მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარაძეს $1,000,000 ანაზღაურებაზეც უარი უთხრა და მას საქართველოს მთავრობის სასარგებლოდ $650,000 გადახდა დააკისრა. რატი ბრეგაძე ამბობს, რომ არბიტრაჟმა სრულად გაიზიარა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მტკიცებულებები და დაადგინა, რომ მიუხედავად დადგენილი ვადების მრავალჯერ გადავადებისა, ინვესტორმა თავად ვერ შეძლო ვალდებულებების შესრულება. მთავრობას კი არც პირდაპირ და არც ირიბად ანაკლის კონსორციუმისთვის ხელი არ შეუშლია. გადაწყვეტილებას მისი და ბადრი ჯაფარაძის სარჩელზე გულდასაწყვეტს უწოდებს თავად მამუკა ხაზარაძე, რომელმაც გაცხადება სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა. შოთა ფალაუნდიშვილი ესწრებოდა ბრიფინგს იუსტიციის სამინისტროში, ის კურიერს უერთდება. შოთა, დეტალებს ვოლოდებით ჩემთან. ფრანგული საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილება საკმაოდ ვრცელი ბრიფინგი მიუძღვნეს დღეს იუსტიციის სამინისტროში, სადაც კონკრეტულად და დეტალურად განმარტეს, რა სახის სარჩელი ჰქონდა შეტანილი მამუკა ხაზარაძეს და ანაკლიის კონსორციუმს საქართველოს წინააღმდეგ საარბიტრაჟო სასამართლოში და როგორ მოხერხდა მათი სარჩელის და ბრალდებების გაბატილება საერთაშორისო გავლენიანი და ასე ვთქვა სანდო სასამართლოს მხრიდან. რატი ბრეგაძემ დღეს თქვა ისიც, რომ დაახლოებით მილიარდზე მეც ითხოვდა ხაზარაძე ანაკლიის პორტთან დაკავშირებით მშენებლობის შეჩერების შემდეგ. საქმე ეხებოდა როგორც საინვესტიციოდ გაღებული თანხის დაბრუნებას, ამავდროულად ასე ვთქვათ 4 წლის განმავლობაში პოტენციური მოგება, რაც შეიძლება ყოფილიყო ამ ყველაფრის ანაზღაურებას ითხოვდა მამუკა ხაზარაძე და ანაკლიის კონსორციუმი. თუმცა რატი ბრეგაძემ დღეს თქვა, რომ კიდევ ერთხელ დაადასტურა საერთაშორისო არბიტრაჟმა ქართული სასამართლოების მიერ მიღებული სწორი გადაწყვეტილება და ისიც, რომ რეალურად ანაკლიის კონსორციუმის მხრიდან საინვესტიციო ვალდებულებები დაირღვა და სახელმწიფოს მხრიდან ასე ვთქვათ კონტრაქტის გაჩერება და გაშვება პროექტიდან მამუკა ხაზარაძისა და მისი პარტნიორების იყო სამართლებრივად სრულად გამართული. არბიტრაჟმა სრულად გაიზიარა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მიერ წარგენილი სამართლებრივი არგუმენტები და მტკიცებულებები და დაადგინა, რომ მიუხედავად საქართველოს მთავრობის მიერ მშენებლობისთვის საჭირო დაფინანსების მოსაძიებლად დადგენილი ვადების მრავალჯერ გადავადებისა, ინვესტორმა მთლიანად საკუთარი ბრალეულობით ვერ შეძლო ვალდებულების შესრულება. ასევე პროექტის დაფინანსების ვალდებულება სრულად ეკისრებოდა ინვესტორს, რომელმაც საკუთარი მიზეზით ვერ მოიძია საჭირო სახსრები. პროექტის კომერციული რისკის მატარებელი იყო ასევე მხოლოდ ინვესტორი. არბიტრაჟმა დაადასტურა, რომ საქართველოს მთავრობა საინვესტიციო ხელშეკრულება შეწყვიტა კანონიერად და მოსარჩელის მოთხოვნა $1,900,000 ანაზღაურებაზე სრულად უარყოფილ იქნა. და პირიქით, მოსარჩელეს საქართველოს მთავრობის სასარგებლოდ დაეკისრა $650,000 გადახდის ვალდებულება. ბატონი ხაზარაძე, როგორც უკვე ცნობილია, ქართული სახელმწიფოსგან 2020 წელს ითხოვდა $1,900,000 გადახდას, რაც იმ დროისთვის იყო საქართველოს ნაერთი ბიუჯეტის 25%, ანუ მეოთხედი, და საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის, ანუ საქართველოს ეკონომიკის 9%-ზე მეტი. თუ რა კატასტროფული ეკონომიკური და ფინანსური შედეგები მოყვებოდა ქვეყნისთვის, მის გამარჯვებას ფიქრობ ყველასთვის ცხადია. ასევე გაუგებარი და წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება ადამიანმა, რომელსაც პოლიტიკაში და ქვეყნის სამსახურში დეკლარირებულად ყოფნა ცურს, მოსთხოვოს სრულად უსამართლოდ შენ საკუთარ სახელმწიფოს მისი ბიუჯეტის მეოთხედი და ასეთი საფრთხის წინაშე დააყენო შენი მოსახლეობა. წარსულს ჩაბარდა ისეთი სახელმწიფო, რომელიც დაუშვებს ხალხის გაღატაკების, ეკონომიკის გაცამწვერების და ქვეყნის რეპუტაციის დაზიანების ხარჯზე ვინმეს უსამართლოდ გამდიდრებას ან უკანონო და ქართველი ხალხის სურვილთან შეუსაბამო ინტერესების მზაკვრულად განხორციელებას. ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში საქართველოს იუსტიციის სამინისტრო იცავდა, იცავს და მომავალშიც წარმატებით გააგრძელებს საქართველოს სამართლებრივი უსაფრთხოების დაცვას. გილოცავთ საქართველოს მორიგ დიდ გამარჯვებას.
საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილებას რამდენიმე საათის წინ თავად მამუკა ხაზარაძე და ანაკლიის კონსორციუმიც გამოეხმაურნენ. პოლიტიკოსმა თქვა, რომ გადაწყვეტილება იყო სამწუხარო, იმ სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელსაც ქართული სასამართლოსთვის უნდობლობის გამოცხადების შემდეგ თავად ხაზარაძე ენდოდა. მიმართა, რაც შეეხება ანაკლიის კონსორციუმს, იქაც ფიქრობენ, რომ დავა გრძელდება და ჯერ კიდევ არ დასრულებულა პროცესი. პარტია ლელოში გააკეთეს კომენტარები დღეს ანაკლიის კონსორციუმის, ასე ვთქვათ, არბიტრაჟო სასამართლოში წარმართული საქმის შესახებ. აქ უჭირთ პასუხისგაცემა უკვე ენდობიან თუ არა ობიექტურობას ფრანგული საარბიტრაჟო სასამართლოსი. ამავდროულად ამბობენ კვლავ იმას, რომ პროექტი სახელმწიფომ უკანონოდ შეაჩერა და მიუხედავად გავლენიანი სასამართლო გადაწყვეტილებისა ლელოში ამბობენ და ფიქრობენ, რომ პროექტთან დაკავშირებით ხელისუფლების გადაწყვეტილება იყო უკანონო და მათ შორის იმ ქართული სასამართლოების გადაწყვეტილებაც სამივე ინსტანციის იყო, ასე ვთქვათ, კანონთან შორს. შესაბამისად ლელოში კვლავ ამბობენ, რომ ანაკლიის პორტის თვალსაზრისით მშენებლობის კუთხით ხარვეზებზე ბრძოლა როგორც პოლიტიკური, ისე სამართლებრივი გაგრძელდება. არბიტრაჟის მიერ მიღებული გადაწყვეტილება გულდასაწყვეტია იმდენად, რამდენადაც ქართველებისთვის 10,000-ობით სამუშაო ადგილი დაიკარგა. თანამედროვე დასავლეთის მიერ დაფინანსებული ანაკლიის პორტი, რომელიც დღეს დიდი ხნის აშენებული და ამუშავებული იქნებოდა, საქართველოს მოსახლეობას უზარმაზარ შესაძლებლობებს შეუქმნიდა. პორტი თუ სწორად განვითარდებოდა, 10,000-ობით ღირსეული სამუშაო ადგილი შეიქმნებოდა საქართველოს მოქალაქეებისთვის. არბიტრაჟის სასამართლოს გადაწყვეტილება არის ძალიან ნათელი, არ დაკმაყოფილ და არც ერთი მხარის, არც ანაკლიის კონსორციუმის და არც ხელისუფლების შესაგებელი სარჩელი. სამწუხაროა ის, რომ არ მოხდა პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინება დავის განხილვის დროს, იმ პოლიტიკური კონტექსტის, რომელიც იყო მთავარი ანაკლიის პორტის მშენებლობის შეჩერების. ეს იყო პროკურატურის მიერ დევნის განხორციელება და დასკვნაში ნათქვამია, რომ პროკურატურის მიერ გაკეთებული განცხადებები დევნის შესახებ იყო მიუღებელი. ანაკლიის კონსორციუმისა და ხაზარაძის განცხადებებს უპასუხეს იუსტიციის სამინისტროში, სადაც მიიჩნევენ, რომ მსგავსი სახის განცხადებები არის სპეკულაციური და ფრანგული საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილებამ ყველა სამართლებრივი, ასე ვთქვათ, კითხვის ნიშანი, რომელიც თავად ხაზარაძემ გააჩინა, სრულიად მოხსნა. იმაში, რომ ბატონმა ხაზარაძემ და მისმა პარტნიორებმა ვერ შეძლეს ნაკისრი ვალდებულებების შესრულება, აქ სახელმწიფოს როლი საერთოდ არ არის და ამის შესახებ ისაუბრა არბიტრაჟმას და მიუთითა გადაწყვეტილებაში, რომ საქართველოს მთავრობას არც პირდაპირ და არც ირიბად მათთვის პროექტის განხორციელებაში ხელი არ შეუშლია. პირიქით, მრავალჯერ იქნა გადავადებული მათთვის ვალდებულებების შესრულება და ამის მიუხედავადაც ვერ მოახერხეს ნაკისრი ვალდებულებების შესრულება. ბატონმა ხაზარაძემ განაცხადა, რომ სამწუხაროა ეს გადაწყვეტილება, ვეთანხმები, რა თქმა უნდა, სამართალი მათთვის ზოგადად არის სამწუხარო მოვლენა და მე მგონი ყველა დარწმუნდა მრავალ საერთაშორისო დავაში იმის შესახებ, რომ სიმართლე არის ქართული სახელმწიფოს მხარეს. თავად შეუშალა ხელი ანაკლიის პორტის მშენებლობას და დააკარგინა სახელმწიფოს ფაქტიურად 4 წელი ანაკლიის პორტის გარეშე. ეს არის რეალობა, ხომ? ეს ადამიანი დაობდა იმის შესახებ, რომ თითქოს და ის დაჩაგრეს და იბრძოდა სამართლიანობისთვის და ამიტომ გადაიდო ამ პორტის მშენებლობა და რამდენჯერმე მანამ სანამ დავას დაიწყებდა, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ყველანაირად ხელს უწყობდა მას თავისი ვალდებულების შესრულებაში, თავად არასრულებდა ამ ვალდებულებებს. შესაბამისად, თუ კი მას პრეტენზია აქვს ვინმესთან პორტის არ ან ვერაშენებასთან დაკავშირებით, ეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში საკუთარ თავს და პარტნიორებს უნდა მოკითხოს. ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტის მშენებლობის უფლება ანაკლიის კონსორციუმს სახელმწიფო საინვესტიციო ვალდებულებების შეუსრულებლობის მოტივით 2020 წელს შეუჩერა. ამის შემდეგ მამუკა ხაზარაძე და მისი პარტნიორები საარბიტრაჟო სასამართლოში დაობდნენ, თუმცა დღეს ცნობილი გახდა ფრანგული საარბიტრაჟო სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც არ იქნა დასაშვებად მათი სარჩელი ცნობილი და, ასე ვთქვათ, სახელმწიფო ყველა კონკრეტულ მუხლში გამართლდა. მადლობა, ეს იყო ჩოთა ფალავანდიშვილი. განაგრძობთ გამოშვებას.
Bidina Ivanishvili skolalobis momzadebis sakmeze sakhmtsipo usabtkhoebis samsakhurshi gamodzeba gzeldeba amtsutebshi utsrebashi mokhalake Shamsun Avlarigovi imqopeba is mutsmis statusit gamikitkheba. Susri dges kidebe ert pirseludebian paralelurat pirveli saatidan dagitkhobi daiqeba sakhalako sasamartloshi magistri mosamartli tsinashe dges ur pirs gamokitkhoven. Saubaria terroristuli aktis momzadebis da sakhmtsipo khelisuflebis dasamkhobat shetkhmulebis sakmeze. Sakhmtsipo usabtkhoebis samsakhuri idzebs ukrainashi imqopis sakartvelos khelisuflebis qopili magalchinosobisa da ძალოვანი უცხებების ყოფილი თანამშრომლების ორგანიზებით და დაფინანსებით საქართველოში დანაშაულებრივი ქმედებების მათ შორის პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის კვლელობის მომზადების ფაქტებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან ნათია მღებრიშვილი იმყოფება ის კურიერს უერთდება გისმენთ ნათია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დღეს დილიდან განახლდა საგამოძიებო მოქმედებები ზუსტად 11 საათზე აქ მოვიდა ერთი მოქალაქე რომელმაც ჟურნალისტების კითხვებს არ უპასუხა და არაფერი თქვა არც ტერორიზმის საქმესთან დაკავშირებით ჩვენ ამ ინფორმაციის გადმოწმება ვცადეთ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში უკავშირდებოდა თუ არა ბიძინა ივანიშვილის მკვლელობის მომზადების და ხელისუფლების დამხობისთვის შეთქმულების საქმეს კონკრეტული პირის გამოკითხვა უწყება მას ინფორმაცია დაგვიდასტურა მოწმე უკვე 1 საათია სუში იმყოფება და გამოიკითხება. ტერორიზმის საქმესთან დაკავშირებით ხართმოსული გამოიკითხეს. ადვოკატთან ერთად ხვედი, თუ მარტო ხარ? სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დღეს კიდევ ერთ პირს ელოდებიან მედიის ინფორმაციით პარალელურად საგამოძიებო მოქმედებები ჩატარდება ასევე საქალაქო სასამართლოში სადაც ჩვენი ინფორმაციით ორი მოქალაქე მაგისტრატ მოსამართლის თანდასწრებით მისცემს ჩვენებას. მადლობა ნათია მღებრიშვილი მუშაობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან ის დეტალებს გვიყვებოდა მიმდინარე გამოძიების შესახებ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნარკოდანაშაულის ბრალდებით 28 პირი დააკავა, მათ შორის 16 ნარკორეალიზატორია. დაკავებულები არიან როგორც საქართველოს, ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები. აღებულია სხვადასხვა სახის დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები. რამდენჯერმე განხორციელდა ნარკოტიკების საკონტროლო შესყიდვა და ფაქტის ფარული აუდიო-ვიდეო ჩაწერა. ანუკა ბუაბა გვიყვება დეტალებს, ანუკა, რა ჩანს ფარულ ჩანაწერებში? შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ფარულ ჩანაწერებში ნაჩვენები პირები ოფიციალური ინფორმაციით ნარკოდანაშაულის საქმეზე არიან დაკავებული. რაც შეეხება უშუალოდ ფარულ ვიდეო მასალას, ეს საგამოძიებო უწყება მოსამართლის განჩინების საფუძველზე ჩაწერა და რამდენჯერმე განახორციელა ეგრეთ წოდებული საკონტროლო შესყიდვა. ამ მასალაში ჩანს დაკავებული პირები, როგორ ყიდიან ნარკოტიკულ საშუალებას და სწორედ ამ ნარკოტიკული საშუალების სხვადასხვა ტიპის და სახის ნარკოტიკული საშუალების გადაცემის ფაქტები. ეს ვიდეო მასალა შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა, თუმცა საგამოძიებო მოქმედებები, ოპერატიული ღონისძიებები როგორც თბილისში, ასევე 4 რეგიონში ჩაატარეს საგამოძიებო უწყების თანამშრომლებმა და შესაბამისად 28 პირი აიყვანეს ნარკოდანაშაულის საქმეზე. როგორც აღნიშნეთ, მათ შორის არის 16 რეალიზატორი. არიან საქართველოსა და უცხო ქვეყნის მოქალაქეებიც, მათ შორის 16 არის საქართველოს მოქალაქე, 12 კი უცხო ქვეყნის მოქალაქე და 6 პირი დაკავებულებს შორის არის წარსულში ნასამართლებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა პირადი და ასევე მათი ჩხრეკის შედეგად ამოიღეს სხვადასხვა ტიპის ნარკოტიკული საშუალებები, ასევე ელექტროსასწორები და სხვადასხვა ლოკაციიდან, რომელსაც მიუთითებდნენ უშუალოდ დაკავებული პირები, ასევე მოხდა ნარკოტიკული საშუალებების ამოღება. პოლიციამ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად ამოიღო ეგრეთ წოდებული თანხაც რომელიც დაკავებულმა პირებმა ეგრეთ წოდებული შესყიდვის განხორციელების შედეგად მიიღეს და შესაბამისად დაკავებული პირები ახლა საგამოძიებო უწყებაში არიან ამ დროისთვის გადაყვანილი. აბას ხვამანახე რა ის პატარა ხوارადისა გამოძიება ნარკოდანაშაულის მუხლით, რამდენიმე მუხლით მიმდინარეობს სხვადასხვა მიმართულებით. როგორც გითხარით, ჯამში 28 პირი არის დაკავებული და შესაბამისად მათ შორის არის 16 საქართველოს მოქალაქე, ასევე 16 არის ნარკორეალიზატორი. მადლობა, დაკავების დეტალები ანუკა ბუაბამ გაგვაცნო.
საზღვაო პოლიციამ საზღვის უკანონოდ ჯგუფურად გადაკვეთის მცდელობის ფაქტზე სამი პირი დააკავა. ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები ბათუმის სამართლოს სასაზღვრო სექტორ კირნათის მონაკვეთზე ჩატარდა. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულები საქართველოდან თურქეთში მოხვედრას სასაზღვრო პუნქტის გვერდის ავლით ცდილობდნენ. დანაშაული 5 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Justice Minister briefing said it had also examined the canons of the Vatican that were used in the investigation. The Brigadier General of the Vatican said that the arrests of the robbers and the guards პირველი აგვისტოდან ორგანიზაციებს, რომლებიც ექცევიან ამ კრიტერიუმებში, შეუძლიათ უკვე განაცხადის გაკეთება. თუ კი რომელიმე იურიდიული პირი, რომელიც ექცევა ამ კანონით გათვალისწინებულ კრიტერიუმებში, არ შეასრულებს საკუთარ ვალდებულებებს და დაარღვევს საქართველოს კანონმდებლობას, მას დაეკისრება შესაბამისი პასუხისგებლობა. Და სანქციის სახით გათვალისწინებული არის 25000 ლარის ჯარიმა. ვინც დაემორჩილება კანონმდებლობის მოთხოვნებს, მოუწევს მხოლოდ და მხოლოდ ინფორმაციის წარდგენა იმის შესახებ, თუ ვისგან მიიღო კონკრეტული თანხები და რაში დახარჯა. მეტს არავინ ეკითხება. Ირაკლი კობახიძე ირანის ახალი პრეზიდენტის მასუდ პეზეშკიანის ინაუგურაციას დაესწრება. პრემიერმა ირანის ისლამური რესპუბლიკიდან ოფიციალური მიწვევა მიიღო. ცერემონიას, რომელიც ირანის მეჯლისში გაიმართება, 70 უცხოური დელეგაცია დაესწრება. ირაკლი კობახიძე თეირანში ლევან დავითაშვილთან ერთად გაემგზავრა. Donald Trump and Kamala Harris and Savaraudu debate with Gamartas. Republican Party's President of Candidate Ma Fox News and interview with Quarum American Telecompany Epshi. Romlebitsa President of Debate with Martavan, poor Matandaka Shirbul, problem of Satsba. Muhada Adamisa is debate of Shimonzilo Basargam Ritzos. Mugatabis candidate Kamala Harris, Kiromel Sambos, some debate with Sumzada, Trump Cheta was a subgulable of Shiatan Sholips. America's vice president is Ganmata with Makurabel Satellivisio Teresa Sholabit in Gans Hove Basaina Hasromel Masadam is concurrent. სავარაუდოდ დებატებით დავასრულებ. დებატები იქამდე უნდა შედგეს, ვიდრე ხმების დაცვლა დაიწყება. როდესაც ბაიდენთან მეორე ძალიან წარმატებული დებატი მქონდა, ის დავამარცხეთ, თუმცა ამ მრჩევლებს ხმების 30-40% უკვე მიცემული ჰქონდათ. ამიტომ თუ დებატის ჩატარებას აპირებ, ეს ხმების დაცვლამდე უნდა გააკეთო. ABC არ მომწონს, ფიქრობ საშინელი ორგანიზაციაა. არ მომწონს, რომ გამდიდრება სურთ. პასუხია დიახ, ალბათ დებატი ში მონაწილეობას მივიღებ, მაგრამ შემიძლია მოვიყვანო არგუმენტი იმის სასარგებლოდ, რომ ეს არ გავაკეთო. ყალბი ამბების წახალისება არ მიყვარს. ისინი ამ დებატებიდან ათეულობით მილიონ დოლარს გამოიმუშავებენ. დებატების წინააღმდეგი არ ვარ. შეგვიძლია ნებისმიერი ტიპის დებატები ჩავატაროთ. როდესაც დებატებში მონაწილეობას მთხოვდნენ, არ ეგონათ, რომ დაუთანხმდებოდი. Ukrainskiy shtabis informatsiit matma sheereghebulma zalebma yerishi miitanes Rusetis Kurskis olkshi mdebare 4 elektrosadgurze, ris shedegadats olks da mosazgre rayonebs elektroenergia sheperkhebit miezodeba. Frontis khazze shetakebebi arqdeba. Intensiuri bzolebia Toretskis mimartulobit, sadats Ruseti tsintsatsevas tsdilobs. Ukrainis zalebma ori sopeli Volchie da Progressi dakarges. Media tsers, rob shturmi am soplebze okupantebma Ukrainis kontrshetevis chasasrelad dagegmes. Soplebis dakargvas aradasurobs Ukrainskiy shtabi. Ukrainian Shiki Devoti Kartoli Mebzolda Europa, Bondo Gagnize, Prontis Haze, Shetakabis Rostatres. Is Ukraine Shomisats of Spiral de Vedrebi, Danibzoda Mebzoli, Samuts Dumbish, the Brigadis Rigab Shirit Saboda. Ობიგძლდება ახლო აღმოსავლეთში ისრაელის იერიშევის კონფლიქტის ზონაში დღეს 33 ადამიანი ემსხვერპლა. ღაზის ცენტრალურ ნაწილში მდებარე დენმულთა ბანაკებიდან ხალხი ევაკუაციას ცდილობს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით ღაზის სექტორში ეპიდემიის საფრთხეა. პოლიომელიტის გავრცელების საშიშროების გამო გაეროს უწყება ბავშვებისთვის ვაქცინების მისაწოდებლად ცეცხლის შეწყვეტას ითხოვს. ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ამერიკის, ყატარის და ეგვიპტის შუამავლობით რომში ჩატარებულმა სამშვიდობო მოლაპარაკებებმა უშედეგოდ ჩაიარა. ტერორისტული დაჯგუფება ჰამასი აცხადებს, რომ ნეთანიაჰუმ სამშვიდობო წინადადებაში დამატებითი პუნქტები ჩაამეტა.
Venezuela შეარეულობა ოპოზიციის მხარდამჭერები არჩევნების შედეგების გაუქმებას და Nicolas Maduro-ს გადადგომას ითხოვენ. Დემონსტრაციები მიმდინარეობს კარაკასსა და სხვა დიდ ქალაქებში. უკვე მეორე დღეა მიმდინარეობს ფიზიკური დაპირისპირება სამართალდამცველებთან. Nicolas Maduro-მ ქუჩაში ჯარი გამოიყვანა. Მომიტინგეების წინააღმდეგ ბენზინის ტყუებს და ცრემლსადენ აირს იყენებენ. Акციის მონაწილეებმა ცეცხლი წაუკიდეს მანქანებს და ნაგვის ოფლებს. Полиция ცდილობს акციის მონაწილეების სამთავრობო შენობებამდე არ მიუშას. Არჩევნების შედეგების მიხედვით მოქმედმა პრეზიდენტმა მესამე ვადით გაიმარჯვა. Შედეგებს არც ცნობს არც ოპოზიცია და არც საერთაშორისო საზოგადოების ნაწილი. დღესვე ცნობილი ხდება, რომ ხელისუფლება შიდა საქმეებში ჩარევაზე საუბრობს და მოითხოვს ლათინური ამერიკის შვიდი ქვეყნის დიპლომატებმა ვენესუელა დატოვონ. მათ ამ სახელმწიფოებიდან საკუთარი დიპლომატებიც გამოიწვიეს. Ультрамемарჯვენეების მიერ მხარდაჭერილ ძალადობის აქტებს ვაკვირდებით. მიუმართავ ვენესუელელ ხალხს, თუ ზიანს მოგაყენებენ ჩვენ ვიმოქმედებთ. ეს ფილმი უკვე ნანახი გვაქვს. მოქალაქეებთან, სამხედროებთან და პოლიციასთან ერთად მოქმედებაზე გადავედით. ისიც ვიცით მოწინააღმდეგეები როგორ მოქმედებენ. სიმართლის თქმა, ჩემი ვალია. მოთმინებით უნდა შევიარაღდეთ. დარწმუნებული ვარ, რომ ვიცით როგორ უნდა ვიმოქმედოთ ასეთ სიტუაციებში, იმისთვის რომ ძალადობა დავამარცხოთ. ჩვენ ძალადობრივი მოვლენების მოწმენი გავხდით. ზუსტად ახლა შემიძლია ამის დამადასტურებელი ასობით ვიდეორგოლი გაჩვენოთ. ამას კრიმინალს და ტერორიზმს უწოდებთ. ეს გეგმა ультрамემარჯვენეებმა შეიმუშავეს. გაყალბების შესახებ არჩევნებამდე 15 დღით ადრე უკვე ყვიროდნენ და საბოლოო შედეგების შესახებ შეთანხმებას ხელი არ მოაწერეს. ინდოეთის სამხრეთ ნაწილში მეწყეს 41 ადამიანი ემსხვერპლა. ინფორმაციას მედია ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებზე დაყნობით ავრცელებს. მეწყერში ათობით ადამიანია მოყოლილი. შემთხვევის ადგილზე მაშველები მუშაობენ, თუმცა სამაშველო სამუშაოებს ძლიერი წვიმა აფერხებს. წყალტუბოსა და შვიდი სოფლის 24 საათიანი წყალმომარაგებისთვის სამუშაოები გრძელდება. წყალმომარაგების დირექტორი, კომპანიის დირექტორი მხარის გუბერნატორთან ერთად პროცესს ადგილზე გაეცნო. პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 25 მილიონ ლარამდე ფინანსდება. სამუშაოები 2025 წლის მაისში დასრულდება. რაც შეეხება სოფლებს, აქ ახალი ინფრასტრუქტურა შენდება. სამუშაოები ბიუჯეტიდან ფინანსდება. წყალტუბოს 60%-ში ოპერირებთ. დღეის მდგომარეობით ქსელი არის ამორტიზირებული, ამიტომაც დავიწყეთ წყალარინების პროექტი. პროექტის დასრულების შემდგომ უკვე ახალი წყალარინების ქსელი გვექნება წყალტუბოში. გარდა ამისა, წყალმომარაგების მიმართულებითაც ვახორციელებთ პროექტს. კერძოდ, ვსვლით ცენტრალურ მაგისტრალს. წყალტუბოს მომავალი განვითარებისთვის, რა თქმა უნდა, უმნიშვნელოვანესი პროექტი ხორციელდება დღევანდელ დღეს, მთლიანად ქალაქის წყალარინების მიმართულებით, რომელიც დაახლოებით 25 მილიონ ლარამდე ჯდება და რომლის დასრულების თარიღად განსაზღვრულია მომავალი წელი. აქ რამოდენიმე ათეული წლებია უკვე ეს არ გაკეთებულა და ამიტომ მართლაც მოსახლეობას მიესალმება ასე დიდ პროექტს. განათლების კომიტეტის თავმჯდომარემ გურიაში კოლეჯ ჰორიზონტის სასწავლო კორპუსები დაათვალიერა. გივი მიქანაძემ მხარის რწმუნებულთან ერთად სასწავლო პროცესს გაეცნო და კულინარიულ მასტერკლასშიც მიიღო მონაწილეობა. გურიის რეგიონში პროფესიული განათლების მიღება სახელმწიფო დაფინანსებით არის შესაძლებელი. პოლოგის გადააჭარბა ის რაც ნახეთ, როგორც ინფრასტრუქტურულად, ასევე ის პროცესები, რომელიც მიმდინარე არის. ეს პროცესები არის პირდაპირი გამოხმაურება იმ საჭიროებებისა და იმ პოლიტიკის, რომელიც სახელმწიფოს მიერ ხორციელდება და რომელიც პირდაპირ უკავშირდება ქვეყნის ეკონომიკური პოტენციალის ზრდას, კერძო სექტორთან აქტიურ თანამშრომლობას და ჩვენი მოქალაქეების მაღალანაზღაურებად პროფესიებზე დასაქმებას. პროფესიული განათლება და პროფესიული განათლების ხელმისაწვდომობა ჩვენი ხელისუფლებისთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს და ამ მხრივ გურიის რეგიონს აქვს მართლაც უნიკალური შესაძლებლობა. რეგიონის სამივე მუნიციპალიტეტში სურველებს შეუძლიათ დაეუფლონ საჯარო და კერძო სექტორისთვის ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს სახელმწიფოს სრული დაფინანსებით. სტუმრები გაეცნენ სამივე ლოკაციაზე მიმდინარე პროგრამებს და სასწავლო პროცესს. ვისაუბრეთ რეგიონში პროფესიული განათლების შემდგომ განვითარებაზე და ახალ გეგმებზე.